რეგიონში სოფლის მეურნეობის სფეროში არსებული მდგომარეობა. Პრობლემები, მათი აღმოფხვრის გზები, მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები დღეს აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრმა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან განიხილა. გასნობითი ხასიათის შეხვედრაზე მესამე სექტორის წარმომადგენლებმა მინისტრს საკუთარი ხედვა და რეკომენდაციები გააცნეს. ძირითადი კითხვები მეცხოველეობის განვითარების კუთხით დაისვა. მესამე სექტორის მტკიცებით რეგიონი მძიმე მდგომარეობაშია როგორც საძოვრების, ასევე ვეტერინარიის დონის და ბოლოს გასაღების ბაზრის თვალსაზრისითაც. მათივე მოსაზრებით ასევე აუცილებელია ფერმერების გადამზადება. მახიძის თქმით უწყება ინფორმირებულია და საკითხის დროულად გადასაჭრელად მუშაობა უკვე დაწყებულია. მეცხოველეობის განვითარება სამი ძირითადი მიმართულებით უნდა წავიდეს. პირველი, ეს არის საკვებწარმოება, მეორე გენეტიკური მიმართულება და მესამე სხვადასხვა ფაქტორები. ეს არის ვეტერინარია, ზოოგენა, სანიტარია და ასე შემდეგ. ის რაც დღესდღეობით აჭარის რეალობაში გვაქვს ჩვენ საკვებწარმოების დამზადების კუთხით, თუნდაც სხვათა მიმართებაში რაც უნდა შედგეს კუთხით, ეს ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს. თუნდაც შემოყვანილი ჯერსის პირუტყვის მაგალითს რო ავიღოთ. კარგია ჩანს ჯიშიანი პირუტყვის შემოყვანა, მაგრამ ამისათვის უნდა ფერმერს გააჩნია სათანადო კვალიფიკაცია, ცოდნა დონე და ამ რეალობიდან რო გადავხედოთ, ჩვენ გარკვეულ ფერმერთან გარკვეული პრობლემები უკვე გვაქვს. საუბარი რამოდენიმე ეტაპად შედგა. პირველი მემად გავაცანი ახალი სამინისტროს ხედვები, მიდგომები, გავაჟღალე კონკრეტული მიმართულებები, რომელიც იქნება პრიორიტეტული, სად მოხდება ცვლილებები, ასევე მოვისმინე მაგან ინიციატივები, იყო ბევრი კითხვები, იყო გაცნობითი ტიპის ინფორმაცია, თუ ვინ რას აკვენებდა, რას აკეთებდა. მე ფიქრობ, პირველი შეხვედრა შედგა ძალიან წარმატებულად.